მე მოვიდი სტუმრად ფეხბურთელთან ირაკლი მაისურაძესთან, რომელიც გორის დილაში თამაშობს. ის მოგვიყვება თავის კარიერაზე და გაგვიზიარებს თავის გამოცდილებას. როგორ ხარ ირაკლი? კარგად თქვენ? ხო ხარ სპორტულ განწყობაზე? ეზოში ყველა ვთამაშობდით ფეხბურთს. ნუ მეტნაკლებად ზოგს ეხერხებოდა, ზოგს არ ეხერხებოდა, რა თქმა უნდა, ქუჩაში და ეზოში პირველი შენი ესე თუ ბურთთან შეხება იქ მოხდა ალბათ, მაგრამ აი როდის უკვე მიხვედი სკოლაში, სად და როგორ დაიწყო ეს ყველაფერი შენი კარიერა? პირველი ასე ვთქვათ, პროფესიონალურად რო ვთქვათ, რომ ფეხბურთზე შევედი და ფეხბურთზე დავდიოდი, იყო 35 საფეხბურთო სკოლაში. პირველ პროფესიონალი გუნდი იყო ზესტაფონი. დუბლ შემადგენლობაში ვთამაშობდი წელიწად ნახევარი. ამ ყველაფრის მერე იყო ორწლიანი ბელარუსული კარიერა. უფრო პროფესიონალურად მიუდექი ჩემ საქმეს და მივხვდი როგორია ფეხბურთელისთვის სხვა ქვეყანაში ცხოვრება და თუნდაც იქაურ ფეხბურთელებთან კონკურენციის გაწევა. მერე იყო წელიწადნახევრიანი ჩავარდნა. არავის არ ვჭირდებოდი და არავინ არ მიყვანდა გუნდში, მათ შორის საქართველოშიც. ეს წელიწადნახევარი გავატარე მოსკოვში, სადაც ვთამაშობდი მოყვარულთა ლიგაში, სამი კაცის სახელი და გვარი ვთამაშობდი ხოლმე და სხვადასხვა გუნდებთან რა. ბიჭებო წინ, ბიჭებო ჰე, დილაო ჰე, დილაო ჰე, ბიჭებო წინ, ვიმარჯვებთ ჩვენ, დილაო ჰე, დილაო ჰე. ეროვნულ ნაკრებშიც გამომიძახა ქეცბაიამ. აღმოჩენა გავხდი ჩემპიონატის, ასე ვთქვათ, როგორც ახალი ფეხბურთელი რა და მაშინ კალაძე თამაშობდა, კობიაშვილიც იყო, იაშვილიც იყო, ეს ჩემთვის ასე ვთქვათ, მისაბაძი ფეხბურთელები, ყველას ვისაც აი ახალგაზრდა ფეხბურთელი იქნება თუ ვინც იქნება, რომ თუ მიზნად აქვს დასახული ის, რომ თავისას მიაღწიოს, არა მგონია რომ იძახიან, რომ აი მეო მწვრთნელმა დამჩაგრა და ხელი არ შემიწყო, მეც ბევრს დაუჩაგრი ვარ და ჩემსაც არ შეუწყიათ ხელი, მაგრამ ჩემსაც მაინც მივაღწიე, ასე რომ მიზეზები თავის გამართლება არ აქვს. მე მინდა რომ ეხლა ჩვენ წავიდეთ მოედანზე და ერთი გავაგოლოთ ბურთი რა. დიდი სიამოვნებით. კაი, წავედით. ასაკი 24 წლის, გუნდი გორის დილა, პოზიცია ნახევარმცველი, საყვარელი კლუბი ბარსელონა, საყვარელი ნაკრები გერმანია, საყვარელი ფეხბურთელი ლიონელ მესი. რო იკითხ, ზოგი რო კითხულობს, რომ აი ვინ არის საუკეთესო ფეხბურთელიო, იძახიან რონალდო და მესიო, მესი ღმერთიაო რა და რონალდო ფეხბურთელი. საქართველოს ისტორიაში ჩემი აზრით ქინქლაძეს მივიჩნევ ისევ და ისევ ყველაზე ნიჭიერ და ყველაზე მაგარ ფეხბურთელად, მაგრამ მისაბაძად როგორც ასეთად კალაძე. პიროვნება მიაღწია ძალიან ბევრს. როგორ მიგიღეს გორის დილაში ბიჭებმა? პირველ ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან კაი კლიმატი დამხვდა და მეგობრული გარემო რა და იქიდან გამომდინარე ბევრს ვიცნობდი, ანუ ჩემი მეგობრები იყვნენ, ბევრი ეხა შევიძინე როგორც მეგობარი და რომ ყავს უცხოელი მწვრთნელი. ლიტველი მწვრთნელია კი და ფიზმომზადების ყავს გერმანელი მწვრთნელი, ამათ ეხმარებიან ქართველი მწვრთნელები, რომლების ტანდემიც ასე ვთქვათ, ძალიან ისეთი ნაყოფიერი გამოდგა. გაქვთ თავისუფალი ნება და ფეხბურთელების იმპროვიზაციიდან გამომდინარე მოქმედებთ. მე ვთვლი, რომ რავი ფეხბურთელისთვის არ უნდა იყოს პრობლემა რაღაც პოზიციაზე თამაშის, როცა გუნდს სჭირდება, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს ფეხბურთელის სიტყვა მე და არ უნდა იყოს პირადი ამბიცია, უნდა იყოს გუნდის ინტერესები უპირველეს ყოვლისა. არა და კუთხეში გზავნიდი.